მოგესალმებით ყველას, ეს რუბიტარო არხია, მე რუბი ვარ და დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის თემა იქნება რას ფიქრობს ჩემზე, რის თქმა სურს ჩემთვის მას, რა ხდება მის ქვეცნობიერში. დღეს ვშლით ერთ პოზიციაზე, თუ გიყვართ ასეთი გაშლები, დარჩით ჩემთან ერთად, რა თქმა უნდა ვიდეოს იმ შემთხვევაში უყურეთ ბოლომდე, თუ თქვენს დღევანდელი გაშლა რეზონირდა. შეგიძლიათ უკვე ჩაწერილ ვიდეოებს უყუროთ, რადგან მაშინ იწყებს ვიდეო რეზონირებას თქვენზე, როდესაც მას უსმენთ და არ მიაქციოთ ხოლმე ყურადღება ის, როდის არის საიტზე განთავსებული. პირადი კონსულტაცია, ვისაც გსურთ, მესენჯერში შეგიძლიათ დამიკავშირდეთ დეტალებისთვის, Facebook-ის ლინკი მოთავსებული არის ვიდეოს აღწერაშიც და კომენტარების ველშიც. ახლა კი შეგიძლიათ იმ ადამიანის სახე წარმოიდგინოთ, ან სახელი წარმოსთქვათ, ვისაც გინდათ რომ დღეს ტარომ გიპასუხოთ და გავიგოთ ასეთი რამ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ვიწყებთ გაშლას თუ რას ფიქრობს თქვენზე, ანუ რას ფიქრობს თქვენზე, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. პირველ რიგში ვიგებთ ამას. სიმართლე გითხრათ, ეს არის ისეთი არკანი, როდესაც თქვენი დღევანდელი პარტნიორი შეიძლება იყოს ეს ადამიანი, ან ვინც ჩაიფიქრეთ კონკრეტულად სტატუსი რომ არ მივანიჭოთ ხომ, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, დღეს თქვენზე ფიქრობს, რომ რაღაც მომენტში თქვენ მას არასამართლიანად მოეკეცით. რაღაც მომენტში ან დაუფიქრებელი გადაწყვეტილება მიიღეთ. რაღაც მომენტში შეიძლება თქვენივე სიტყვებით გული დაწყვიტეთ ან ადგინეთ. შეიძლება ფიქრობს, რომ შემდგომ თქვენ ისეთი ბუნება გაქვთ, რომ ამ ყველაფერს ნანობთ, ან გამოსწორებას ცდილობთ. მაგრამ რაღაც მომენტში ეს პიროვნება ღრმად არის დარწმუნებული, რომ იმპულსებს აღყევით და ის რაც გამოვიდა, გულისიღრმეს შეიძლება არ გინდოდათ გაუაზრებლად რაღაც უთხარით. მაგრამ ხანდახან მაინც აქვს ის ეჭვი ფიქრში, რომ შეიძლება გაუაზრებლად არ უთხარით და მასთან რაღაც სახის დომინანტობა წამოიწყეთ, ან რაღაც თამაში წამოიწყეთ, ან საპასუხო დარტყმები. შეიძლება თავიდან ეს ადამიანი იქცეოდა ასე თქვენთან და საპასუხო დარტყმები მოუმზადეთ ისეთ დროს, როდესაც თვითონ მზად არ იყო და ახლა ფიქრობს, რომ ის რაც თქვენ მის მიმართ წამოიწყეთ, თქვენი იმპულსური გადაწყვეტილება არის. ხან ფიქრობს, რომ შეიძლება არც არის იმპულსური და გულისიღრმეში მაინც ეჭვი აქვს, რომ შეიძლება განგებ ეთამაშებით. მაგრამ ხანდახან აქვს ხოლმე ისეთი განცდები, რომ ამ ყველაფერში ბალანსის პოვნას ცდილობს, გულის დამშვიდებას ცდილობს. და ეს პიროვნება სხვათა შორის თქვენზე ფიქრობს, რომ შეიძლება ახლა ერთის მხრივ იყოთ ჩამოყალიბებული, თუ რა გსურთ, მეორეს მხრივ ძველ წყენებს უხსენებთ. ის რაც ადრე იყო თქვენ შორის და რაც გულში ჩაგრჩათ, მოვიდა დრო, რომ თქვენ მას ძველ წყენებს უხსენებთ და ამიტომ თუ ახლაც კონტაქტობთ, ხშირად მას კვენთ, ეგრეთ წოდებულ რაღაც წარე სიტყვებს ეუბნებით ან ამიოკებს ეუბნებით, რაც დღეს არაფერი არ ხდება, დღეს უკვე დალაგებული სიტუაცია არის, მაგრამ ის ძველი ტკივილი გალაპარაკებთ. ეს პიროვნება თქვენზე ფიქრობს, რომ რაღაც ძალა იპოვეთ, რომ ამ საფეხურზე ახვედით მასთან. მასთან ტაქტიკა გაქვთ შეცვლილი, ის უპირობოდ იდეალი აღარ არის თქვენთვის, თუ მას აქებთ, ამისთვის მან უნდა რაღაც ამისთვის გააკეთოს და დაიმსახუროს, ადრინდელი თქვენ აღარ ხართ. რას ფიქრობს თქვენზე? თქვენ მას ბევრი რაღაც დაანახეთ. რაღაც მომენტში ეს არის არკანი, როდესაც ერთმანეთის დახმარებაზე უარს არ იტყვით და ერთმანეთს გვერდში დაუდგებით, რაც არ უნდა მოხდეს. თქვენი იმედი ამ კუთხით აქვს, რომ აი რაღაც
ძალიან თუ გაუჭირდა, მოვა რაღაცას გთხოვთ და თქვენც დაეხმარებით აუცილებლად ან სულიერად, მაგრამ რაღაც მაინც მოხდა თქვენ შორის ისეთი, რაც ბოლომდე არ არის ჭრილობა მოშუშებული და თქვენ ფიქრობთ, რომ მან ვერ მიიღო რაღაც პასუხი სამყაროსგან, ჯერ კიდევ ვერ დაუბრუნა სამყარომ პასუხი მას იმ წყენაზე და ცდილობთ, რომ თქვენ აიღოთ ეს ინიციატივა და რაღაცაში ბოლომდე მიაწვეთ, რაღაცას ვერ პატიობთ ამ ადამიანს, ეს ძალიან კარგად გაიაზრა. უსამართლობაზე ფიქრობს, რომ აი რაღაცაში უსამართლოდ ექცევით. შეიძლება იმიტომ, რომ ფიქრობს, რომ მოინანია ეს ყველაფერი და ახლა კიდევ რომ უხსენებთ, უსამართლობად ეჩვენება. და ყოველ შემთხვევაში რაღაც გულისიღრმეში მაინც წუწუნებს. მოდი გავიგოთ, აბა რის თქმა სურს თქვენთვის მას. რას გეტყოდათ? რის თქმა სურს? რომ თქვენი ფასი ისწავლა, რომ თქვენში შეიძლება ცდებოდა იმაზე მეტი რესურსი გაქვთ, ვიდრე ის ფიქრობდა, რომ თქვენ ამას შეძლებდით, რომ თქვენი ნამდვილი ბუნება დაინახა, რომ გაღიარებთ, რომ შეიძლება ისიც კი ეთქვა ახლა თქვენთვის გულწრფელად, რომ შეეძლო საუბარი, რომ თქვენ მასზე რესურსული ხართ და მასზე კარგად გამოგდით ცხოვრება. როგორც კომფორტის კუთხით, ასევე მატერიალურად, ასევე გამოცდილებებს უფრო სწორად იყენებთ, ვიდრე თვითონ. შეიძლება რაღაც თქვენი წამოწყებული საქმე აღიაროს, რომ თქვენ შეძელით, ან შეიძლება სამსახურში დაწინაურდით, თუ მატერიალურად ახლა ყველაფერი რიგზე გაქვთ და კარგად გაქვთ, ამაში აუცილებლად შეგაქებდათ. ახლა შეუძლია, რომ აღიაროს, რომ თქვენ რაღაცით ბევრად შემდგარი ხართ. მეტად შეგიძლიათ დასახოთ მიზნები და გამოიყვანოთ საქმე ბოლომდე მიიყვანოთ. თავის გრძნობებზეც აუცილებლად იტყოდა სათქმელს. მას სურს, რომ გითხრათ, რომ გადაგაფასათ და სულ სხვა თვალით დაგინახათ ამ დროის მანძილზე. გრძნობებშიც უფრო მყარი არის, ან ჩამოყალიბებული არის, ან თუ ძალიან ისეთი ადამიანი ჩაიფიქრეთ, რომელთანაც ურთიერთობა იცით, რომ ან აღარ აეწყობა, ან აღარ აქვს აზრი, მაინც გეტყოდათ, რომ ის რაც მე შენს მიმართ განვიცადე, ნამდვილი იყო და ეს იცოდე. შეიძლება ახლა არაფერს გვაძლევდეს ეს, მაგრამ ამაში ეჭვი არ შეგეპაროს, მე შენ მიყვარდი, ან რაღაც ესეთი კონკრეტული სიტყვის გრძნობის გამოხატვა სურს თქვენთან, ანუ მას უნდა რომ იცოდეთ, მას უნდა რომ გჯეროდეთ, რომ ის რაც იყო ნამდვილი. შეიძლება გამოუცდელობის გამო რაღაცები ვერ აეწყო, მაგრამ ის რაც განვიცადეთ, ყოლად არ მithქვამს. აი ამის თქმა სურს, მაგრამ თუ ეს ურთიერთობა ახლაც გრძელდება, ან ძალიან დიდი ფაქტორები არის იმისა, რომ კიდევ გაგრძელდება, თავის გრძნობებს დაგიმტკიცებთ. შეიძლება აქ სიტყვებს ქმედებებიც მოაყოლოს, აი აქ რაღაც გრძნობებში უკვე ჩამოყალიბებულ ენერგიას ვგრძნობდა, რადგან კითხვაც ასეთი იყო. მას სურს, რომ თქვენ იგრძნოთ ეს. ახლა გავიგოთ მის ქვეცნობიერში რა ხდება, რა იმალება. სხვათა შორის მის ქვეცნობიერში მაინც იმალება იგივე შეცდომების დაშვების შიშები. კიდევ დავამატოთ აქ. გასაგები აქ მის ქვეცნობიერში რა ხდება და ის ხდება ზუსტად, რომ თქვენთან შეიძლება ყველაფერს ანახლებს, თქვენი ურთიერთობა არის აპდეიტზე, მაგრამ რეალურად ის წარსული რაღაც ხინჯები ბოლომდე არ გტოვებთ ურთიერთობაში და თითოეული წარსულიდან რაღაც მოგონება, რასაც თქვენ ან უხსენებთ, ან მინიშნების სახით
ეუბნებით შემდგომ რაღაც მასში იწვევს ძალიან დიდ კონფლიქტს და იმ წარსულის ქვეცნობიერულ დანალექებს აცოცხლებს მასში და ამის შიშები აქვს. მის ქვეცნობიერში შემონახული არის რაღაც უსიამოვნო მომენტები, რომელსაც თითქოს ანულებთ, მაგრამ მაინც თან სდევს ამ ურთიერთობას. და პლუს ამას ამ ყველაფერთან აქვს როგორც ბრაზის შეგრძნება, ასევე შიშის შეგრძნება. მის ქვეცნობიერში რაღაც გადაულახავი მომენტები არის, რომელიც ერთი შეხედვით თითქოს წარსულში დარჩა, მაგრამ ეს წარსული მასზე დღეს ზეგავლენას მაინც ახდენს ან თქვენს ურთიერთობაზე. ფაქტიურად აქ მზად არის ეს ადამიანი, რომ ამ ქვეცნობიერს შეებრძოლოს, ოღონდ ხელშეწყობა სჭირდება. ნახეთ, აქ ისეთი არკანი ამოვიდა კიდევ, რომ ეს მიგვანიშნებს ნათლად, რომ ახლა ეს პიროვნება არის ისეთ მდგომარეობაში, სადაც უკვე რაღაც მიზანს მიაღწია, მაგრამ ამ მდგომარეობას, რაც თქვენთან აქვს ახლა, უკვე რაღაცის მოპოვება კი არ სჭირდება, სჭირდება, რომ ეს შექმნილი ვითარება დაიცვას. ანუ აქ ნახეთ, რომ არ დაგაბნიოთ, თუ ისევ შერიგდით ამ ადამიანს, ან შანსი მიეცით, ან ურთიერთობა გამოსწორების გზაზე არის, ეს გამოსწორების გზა უკვე მას აქვს, რაღაც უკვე მოიპოვა, რაღაც უკვე სიმყარე არის ამ მომენტში, მაგრამ ამ ვითარების შენარჩუნება სჭირდება ბრძოლა, სჭირდება თავდაცვა, სჭირდება რაღაცის დამტკიცება. აქედან გამომდინარე რესურსის გაღებისკენ უბიძგებს თავის ქვეცნობიერი, ხომ? აი, თითქოს მისი შინაგანი ხმა ეუბნება, რომ ისევ იგივე რაღაცები რომ არ მოხდეს, ან გინდა რომ ისევ ის წარსული უკან არ გამოგეკიდოს, შენ უნდა დაუმტკიცო ახლა შენს პარტნიორს, ანუ თქვენ, რომ შენ მართლა შეცვალე ის დეტალები, რაც აქამდე იყო თქვენს ურთიერთობაში დავის საგანი. ქვეცნობიერი ფაქტურად ძალიან ძლიერი აქვს ამ ადამიანს, ვიდრე ცნობიერი სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ესეთი მკაფიო იმპულსები მოდის. ქვეცნობიერი არ აქვს ფანტაზიისკენ მიდრეკილია. ზოგი ადამიანის ქვეცნობიერი უფრო აბნევს ცნობიერს. ამ ადამიანის ქვეცნობიერი პირიქით ეხმარება, რომ მისი დღევანდელი მდგომარეობა დაალაგოს. აქედან გამომდინარე, მის ქვეცნობიერში ჩემი გადმოსახედით სწორი რაღაცები ხდება. და სხვათა შორის აქ კიდევ ერთი არკანი არის, აი ასეთი მშვენიერი, რომელიც ადასტურებს, რომ ეს პიროვნება თქვენს ურთიერთობაში ბევრს შეეცდება და იქნება უახლოეს პერიოდში მით უმეტეს საკმაოდ გააქტიურებული და იმის მცდელობაში იქნება, რაც თავარია, რომ თავისი აქტიურობა, თავის მიზანდასახულობა დაგანახოთ და რაღაცაში გული ხელმეორედ მოგილბოთ. დაგემშვიდობებით მე, წარმატებებს გისურვებთ ყველას და მომავალ შეხვედრამდე.